შებერვალ სამოქალაქო აქტივისტი რაშან ზიადალიევი მარნეულში პოლიციამ ადმინისტრაციული წესით დააკავა. მას პოლიცია ადმინისტრაციული სამართალ დარღვევათა კოდექსის 173 მუხლის დარღვევას ედავება, რაც პოლიციისადმი დაუმორჩილებლობას გულისხმობს. სასამართლო პროცესი, რომელიც დღეს 10 თებერვალს დილის 10 საათზე იყო ჩანიშნული, პოლიციის არ გამოცხადების მიზეზით ჩაიშალა. როგორია სამოქალაქო აქტივისტის ცხოვრება მარნეულში, რა უძღოდა წინ დაკავების ფაქტს და რას უკავშირებენ მიმდინარე პროცესებს რაშან ზიადალიევის შემოგვიერთება სკაიპით და დეტალებს გაგვაცნობს. როგორც გითხარით, 8 თებერვალს დააკავეს რაშანი ადმინისტრაციული წესით და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა. გამარჯობა, გესმის ჩვენი რაშან? პირველ რიგში ჩვენც მოგესალმებით და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. რაშან, დავიწყოთ ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ საუბრით. თუ როგორია და რას ნიშნავს იყო სამოქალაქო აქტივისტი მარნეულში და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება უკავშირდებოდეს ეს დაკავების ფაქტი და ინციდენტი, რომელიც წინ უსწრებდა ყოველივეს თქვენს აქტივიზმს? პირველ რიგში ძალიან განსხვავდება რეგიონები, მაგალითად თბილისში სამოქალაქო აქტივიზმი, ასე ვთქვათ, უფრო ადვილია ვიდრე მარნეულში, იმიტომ რომ მარნეული ძალიან კონსერვატული რეგიონია, ქალაქია და რაც როდესაც ხარ საუბრობ ადამიანის უფლებებზე, ადამიანის თავისუფლებებზე, რაც დემოკრატიაზე, ამ შემთხვევაში ძალიან რთული სიტუაციაზე ხარ, ძალიან ბევრ შემთხვევაში. მაგალითად ჩვენ არ გვაქვს მაგალითი იმისა, რომ ადამიანი საუბრობდა ადამიანის უფლებებზე, თავისუფლებებზე და ძალების შემდეგ გახდა წარმატებული, მაგრამ ძალიან ბევრ მაგალითები გვაქვს იმისა, რომ თუ ახალგაზრდა მუშაობდა სულში ან პოლიციაში ან თვითმმართველობაში, გახდა წარმატებული. ანუ თუ შენ ხარ სამოქალაქო აქტივისტი, შენ ვერ იქნებ წარმატებული ამ ქალაქში. ანუ ასე თქვა, სტერეოტიპ არსებობს ზოგადად მთელი მარნეულის მუნიციპალიტეტში. აი გაგიმეორებთ კითხვას. თქვენ სამოქალაქო აქტივიზმზე ბევრი გვსმენია ჩვენც და გვისაუბრია ხო ამ საკითხებზე. რამდენად შეიძლება უკავშირდებოდეს თქვენს აქტიურობას ის ინციდენტი, რაც მოხდა ხო მანამდე წინ უსწრებდა ადგილობრივი ხელისუფლების კრიტიკა, არამარტო ადგილობრივის, არამედ ცენტრალური ხელისუფლებისაც? რამდენად შეიძლება დავინახოთ კავშირი ამ ორ ფაქტს შორის? ამ სამ თვეშას ორ თვეში ჩვენს მხრიდან განხორციელდა, ასე ვთქვათ, აქტივობა ლუკასირაძის გარდაცვალების გამო იმ საქმესთან დაკავშირები მარნეულის პოლიციის წინ. ანუ ჰქონდა პერფორმანსი და დაახლოებით 5 დღის წინ ჩვენ ჰქონდა აქცია, საპროტესტო აქცია მარნეულის თვითმმართველობის წინ, მარნეულის დაღუპულ ბიუჯეტთან დაკავშირებით. აი ამ აქციამდე, ჩვენ აქციამდე, ჩვენს მიმართ, აქტიურ ახალგაზრდების მიმართ იყო მუქარა იმისა, რომ რა იქნება ორი დღის შემდეგ, რა აღმოჩნდება შენ ჩანთაში, მაგალითად ერთ თვის შემდეგ. ანუ ყოველთვის, ვინც აქტიურად არის ჩართული საზოგადოებაში არსებული სხვადასხვა პრობლემების მოგვარებაში, ამ ახალგაზრდების მიმართ ყოველთვის არსებობს მუქარა. და დაახლოებით ორი თვის წინ, 5 დეკემბერს, ჩემს მისაჩემის სახლში განხორციელდა ჩხრეკა. ამ ჩხრეკის მთავარი მიზანი ის იყო, რომ ჩემი მისაჩემი დაეხმაროს ქართულ ოცნებას ამ 25 წლის არჩევნებში. რამეც მუშაობ საქართველოს დემოკრატიული ინიციატივაში და სამართალიან არჩევნებში, კოორდინატორი ასე ვთქვათ, ქალაქ მარნეულში და ძალიან აქტიურად ვიყავ ჩართული 2018-ის და ასევე 2019-ის არჩევნებში და ამ კსით უნდათ, რომ გაანეიტრალონ, ასე ვთქვათ, რაშან ზიადალიევს. და რაშან ზიადალიევის მაგალითზე აჩვენენ, რომ აი ნახეთ, რაშან ზიადალიევი აქტიური საუბრობდა სხვადასხვა პრობლემებზე საჯაროდ და ნახეთ რა მოხდა. თუ თქვენს იქნებდა ასე აქტიური, თუ თქვენს ისავეთ ამ თემებზე, იგივე მოხდება თქვენს თავზე. ამასთან ზიადალიევის მაგალითზე უნდათ, რომ დააშინონ აქტიურ ახალგაზრდებს, აქტივისტებს. ეს რაც შეეხება სამოქალაქო აქტივიზმს, სწორედ ამ ყველაფრის ფონზე საინტერესოა რა მოხდა 8 თებერვალს, რომ მოგვიყვეთ და როგორ მოქმედებდა პოლიცია თქვენთან მიმართებაში. მივიღე დაახლოებით საღამოს 9 საათი, ვიყავ ერთ-ერთი სუპერმარკეტში, ქალაქის ცენტრში.
გამოვედი მაღაზიიდან, ესეთო სუპერმარკეტიდან და დაახლოებით 2-3 წუთის შემდეგ გააჩერა, ესე ვთქვათ, პოლიციის მანქანა ჩემს გვერდით და უნდოდა ჩემს სურათის გადაღება. მაგრამ მანქანიდან, მანქანის შიგნიდან უსურდა ჩემს სურათის გადაღება. ამ შემთხვევაში მე ჩემს მხრიდან რა თქმა უნდა იყო უარი, ამის შემდეგ გადმოვიდა მანქანიდან და ზუსტად ამის შემდეგ უკვე დაიწყო ჩვენ შორის კომუნიკაცია. და ამ მანამდე არ წარადგინა თავიანთი თავი, ესე თქო, არ წარადგინა გაჩერების მიზეზი და პირდაპირ სურდა ჩემს სურათის გადაღება. გადმოვიდა მანქანიდან, იმ შემთხვევაში ჩემი მოთხოვნა მხოლოდ იყო ის, რომ წარადგინეთ თქვენი თავი, ვიმბრძანდებით, იმიტომ არ ეცვა სახელმწიფო ფორმას, იყო სამოქალაქო ფორმაში და ჩემ მოთხოვნა მხოლოდ და მხოლოდ ის იყო, რომ ვიმბრძანდებით, ან სახელმწიფო არი და ჩემ თქვენ ჩემ გაჩერების მიზეზი რა არის. მაგრამ ასეთი, ასე ვთქვათ, მოთხოვნას არ წარადგინა. ამის შემდეგ მე გადავიღე, ასე ვთქვათ, მანქანის სურათი. და უკვე ამის შემდეგ ზუსტად დაიწყო იძულებითი გადაღვანა სამმართველოში. რაშან, იქ გავიგე, რომ ისინი უკვე იყვნენ ინფორმირებული, რომ მე ვიღავ სუპერმარკეტში. ანუ ერთ-ერთმა პოლიციამ მითხრა, რომ აი შენ ვიღავ სუპერმარკეტში, მეც ვიღავ შენს გვერდით. ამ შემთხვევაში გავიგე, რომ ეს ძალიან კარგად ორგანიზებულია პოლიციელების მიერ. რაშან, კიდე ერთი კითხვა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის დღევანდელ სასამართლო პროცესთან დაკავშირებით. ჩვენ ველოდით, რომ დღეს დილით იქნებოდა შენი სასამართლო პროცესი, გადაიდო, იმის გამო, რომ არ გამოცხადდნენ პოლიციის თანამშრომლები, ხო? რა მიზეზი დაასახელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, პროკურატურამ, რატო არ გამოცხადდითო და რა მოლოდინები გაქვთ ზოგადად სასამართლო პროცესების მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ სამოქალაქო აქტივისტებისგან მუდმივად გვესმის, რომ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი და მაინც და მაინც სამოქალაქო აქტივისტების ნდობით არ სარგებლობს. ამიტომ გვაინტერესებს ელიც თუ არა საკუთარი სიმართლის პოვნა სასამართლოში და რას ამბობენ, რატო არ მოვედით პროცესზე. როდესაც მე ვიღავი სამმართველოში, პოლიციამ აღნიშნა, რომ რაშან, შენ სასამართლო პროცესი ჩატარდება ქალაქ რუსთავში ორშაბათს 10 საათზე. ანუ სულ აღნიშნა, რომ აი ორშაბათს 10-ზე რუსთავში ჩატარდება შენ სასამართლო პროცესი. ჩვენ საერთოდ იმ დროსაც ვიღავით იქ, მაგრამ აი როცა ვიღავით იქ, პოლიციამ დამირეკა, რომ არა, ორშაბათს არ ჩატარდება, ჩატარდება სხვა დროს. ანუ ზუსტი დროსაც არ მითხრა, მაგრამ მოვედი მარნეულში, შევედი პოლიციის შენობაში, ასე და სამართველოში და თავდეში პოლიციამ შეადგინა ოქმი. ანუ ორი დღის შემდეგ მოხდა ასე ფაქტი, ამბობენ, რომ შენ ხარ დამნაშავე, მაგრამ ორი დღის შემდეგაც არ არის შეთანილი სასამართლოში სარჩელი პოლიციელების მხრიდან. და აი ერთი საათის შემდეგ პოლიციელმა შეიძინა ბონისის სასამართლოში სარჩელი. ამ ფიქრეთ იმაზე, რომ ეს მოხდა, ასე ვთქვათ, სამშაბათს, მაგრამ სამშაბათს საღამოს, მაგრამ აი ორ დღის შემდეგაც არ იყო შეთანილი სარჩელი სასამართლოში. არის ესეც არის სასაცილო, რომ თუ არ დამნაშავე, რატომ არ არის ორ დღის განმავლობაში, მაინც და მაინც რატომ არ იყო შეთანილი სარჩელი სასამართლოში. სასამართლოს სასამართლოს. დიახ, ისმე. ისი ვიცით უკვე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან განხორციელდა კვლევები, ანგარიშები, შეხვედრები და ასე შემდეგ. მაგრამ რეგიონებში მდგომარეობა უფრო ასე ვთქვათ ცუდია, არ ვიცი რა იქნება. ჩემი დაკავება ასე ვთქვათ 173 მუხლის თვალსაჩინოებს, ან 1000 ლარიდან 4000 ლარამდე ჯარიმას, ან ასე ვთქვათ, თავისუფლების აღკვეთა, ასე ვთქვათ, 15 დღე, ან ჩვეულებრივ შენიშვნა. არ ვიცი ზუსტად ახლა რა იქნება, სასამართლო სისტემა ვიცით რა მდგომარეობაშია და არ ვიცი ჯერჯერობით ბონის როგორ გადაწყვეტილება მიიღება. თუმცა რაშენ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მხარდაჭერას. ჩვენ არაერთი პოსტი ვნახეთ სოციალურ ქსელში, ასევე აქცია გამართა თქვენს მხარდასაჭერად. აი სწორედ ასეთი პროცესების დროს სოლიდარობას რა მნიშვნელობა ენიჭება, ესეც რო გვითხრათ ბოლოს და დაგემშვიდობებით უკვე. კი, ძალიან მნიშვნელოვანი სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ. ეს არის პირველი ფაქტი, რასაც ხორციელდება, ასე ვთქვათ,
პოლიციელებს მოხდა მარნეულში. ისინი ფიქრობენ, რომ ამ ასე თქვა ფიჩხალებში დაშინების გზით განიფრალონ ახალგაზრდებს, მაგრამ რა თქმა უნდა, ასარ იქნება, ჩვენ ვიქნებთ უკვე პრაქტიკურები. ბოლოს და ბოლოს შეიქმნება მარნეულში ძალიან დიდი სამოქალაქო საზოგადოება. ეს მუქარა ხორციელდება ჩვენს მიმართ, აქტივისტების მიმართ ძალიან ასე თქვა ინტენსიურად ამ ბოლო ერთ-ერთის განმავლობაში. მაინც ამ ჩვენ ვართ აქტიური და ეს არის ამის სიმბოლო, რომ ამის შემდეგაც ვიქნებით აქტიური, როგორც არის საჭირო. გავლაკეთებ ის, რასაც არის საჭირო დემოკრატიული ქვეყნის აშენებისთვის, მარნეულში, რეგიონში და მთელ საქართველოს განვითარებისთვის. მადლობა რაშან, მადლობა სამოქალაქო აქტივიზმისთვის წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობებით. რაშან ზიადალიევი სამოქალაქო აქტივისტი მარნეულიდან მონაწილეობდა ჩვენს გადაცემაში. შეგახსენებთ, რომ 8 თებერვალს დააკავა პოლიციამ 173 მუხლის დარღვევის ბრალდებით ადმინისტრაციულ სამართლო დარღვევათა კოდექსის და სასამართლო პროცესი ჯერ არ გამართულა, როგორც აღმოჩნდა ბოლნისში ჩანიშნეს და არა რუსთავში, სადაც დღეს ელოდებოდნენ რაშანი და მისი უფლება დამცველი.